ლიჯავაშვილია ჩვენი სტუმარის გვერდთობა პირდაპირ ეთერში ხალბატონ ლალი მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ გვითმობთ დროს. Ჩვენ მოგვიწევს ბუნებრივია სხვადასხვა მიმართულებაზე საუბარი ამ დასკვნიდან. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Გასაგებია რომ ფრაზას გულისხმობთ. Ანუ ლაპარაკია იმაზე, რომ რამოდენიმე მძიმე მეტალის შემადგენლობა სისხლში აღმოჩნდა ნორმის დიაპაზონზე მაღალი, აღარ ჩამოთვლილ მძიმე მეტალებს, თითოეული მათგანის ცალ-ცალკე არსებობაც კი თუ ნამდვილად დადასტურდება, რომ ეს არის მომწამლელი დოზით შემცველობა, თავისაბაც ხადია ქმნის უკვე ძალიან სერიოზულ პრობლემებს და შეიძლება თითო ერთმაც კი ერთი აგენტის დადასტურების შემთხვევაშიც კი იყოს უმძიმეს შედეგები, როგორც თირკმლის, ასევე ღვიძლის და ასევე მთელი რიგი ორგანოების უკმარისობა განვითარდეს ამის შედეგად. მაგრამ როცა ლაპარაკია არა ერთზე, არამედ სამ აგენტზე, ისევ ვარაუდს გულისხმობ, იმიტომ რომ აღმოჩნდა რამოდენიმე მათგანი ნორმაზე მეტი. მაგრამ ამდენად ტოქსიურია ეს დოზა, აი ამის დადგენა სჭირდება დამატებითი სრულფასოვანი და სრულყოფილი კვლევები დამატებითი და შესაბამისად მე დეზინტოქსიკაციური თერაპიის ჩატარება, რომელიც კიდევ ერთხელ და ალბათ მეათასე ჯერ ვიმეორებ თითოეული ჩვენთაგანი, რომ შეუძლებელია სრულიად საქართველოს პირობებში და მისი დროული გაყვანა, დროული დიაგნოსტიკა, თუნდაც მარტო ამ მიმართულებით, ანუ ინტოქსიკაციის ხარისხის დადგენის მიზნით და შესაბამისად მე ადეკვატური მკურნალობის დანიშნით, ანუ დეზინტოქსიკაციის სწორი, დროული და პროფესიონალური განხორციელებით არის სრულად აუცილებელი. Სხვა შემთხვევაში თუ კი ეს არ მოხდება და იმის გათვალისწინებით, რომ უამრავი სხვა დიაგნოზი ხა ჩამოვთვლი თქვა იმ სავალალო დიაგნოზებს, რომელზეც საუბარია, სწორედ იმ პრესისთვის განკუთვნილ ფურცელზე, რომელიც ხალხთ გიკავიათ, თავისთავად ხარი ამ ყველაფრის გათვალისწინებით პაციენტის გომარბარი უაღრესად ჩვენ მიყვადრებო, კი ბატონო, მიყვებით სწორედ და თავისთავად ხარია და ბოდიშს ხდით დავაზუსტებ, თუ შეიძლება ბოდიში დასრულოთ, კი ბატონო. Კი ბატონო. Კარგი, დაზუსტება მინდოდა, დაზუსტება მინდოდა, თუ შეიძლება და ინტოქსიკაცია კომა და სიკვდილი რა. ინტოქსიკაციაზე დავაზუსტე. აი როგორ ხდება, როგორ შეიძლება მოხდეს ეს ნივთიერებები ადამიანის ხელში, ეს საკვებით, აი რაიმე სხვა მეთოდით, ესეც არის საინტერესო, როგორ ხდება ხოლმე ეს პრაქტიკა, რა საჩვენებს? კი ბატონო, კი ბატონო. ანუ ვერცხლზე მოწამლა შეიძლება იყოს შესუნთქვის საშუალები, შეიძლება იყოს გადაყლაპის, ანუ პერორალურ გზით საკვებში შემცველობის არსებობით. უამრავი სხვადასხვა მეთოდი არსებობს, რომლითაც მონდომების შემთხვევაში ორგანში შესაძლებელია მოხდეს ეს მძიმე მეტალი. არსებობს ეს მძიმე მეტალების შემცველობა ჰაერში, ნიადაგში, წყალში, საკვებში შესაბამისად, წყლიდან და ნიადაგიდან და შეიძლება ხელოვნური შეყვანაც თავისთავად ხდება, ხო? ანუ მედიკამენტის საშუალებით, თუნდაც რომელიმე მედიკამენტის პერედოზირების შემთხვევაში. ასე რომ ადამიანის ფანტაზია საზღვარი არ აქვს, ვიმეორე მონდომების შემთხვევაში თავისთავად შესაძლებელია ნებისმიერი ამგზის გამოყენება. ეს არის ამ დასკვნის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ნაწილი, თუ არ შეიძლება შედარება, იმდენად კომპლექსურია რეალურად პრობლემა, იმდენი ტიპის სხვადასხვა მიმართულების დარღვევაზეა საუბარი. იცით რა, არსებობს ცენტრიკი ჩაგონათვალი დაავადებებს, რომლებიც უკვე დაზუსტებულია, დადგენილია და ამას წყალი არ გაუვა და საკმაოდ მძიმე დიაგნოზებია, მაგრამ არსებობს ასევე რაუნდენიმე დამატებითი დიაგნოზი, რომლის არსებობის ალბათობა წარმოიშვა ბოლო დღეების განმავლობაში, ბოლო ორი კვირის მანძილზე, მათ შორის გაქვთ ერთ-ერთი სწორედ შესაძლო ინტოქსიკაცია მძიმე მეტალებით და თქვათ მათი ერთობლივ, თუმცა აი ამ ბოლო მოსაზრებას ჭირდება ნამდვილად დადასტურება და დამატებითი კვლევები, რაც
unda gahorsiobdes ik sadat saqiro rom gahorsiobdes ki batono tema romozet saubrobs praktikulat Mihail Saakashvilis qola mnakhveli misi mkvetri kleba tsonashi saubare dakhlobit 40 kilos klebaze am shemkhoshi khelisuklebis mkhridan es tema aris zarmodganeli cinizmis sagan ikhan dietaze khumroba ase shemdeg ase shemdeg ay agvixsenit ra problemebs kmnis realurad es sva savaraudo diagnozebtan ertat tken tkvit rom faktobrivad is shevida praktikulat jamtveli am mimartulebit ჭარბი წონის ზღვარზე თუ არ ცდები ასეთ სიტყვას ახსენეთ და დღეს საუბარია უკვე ამ ხელა კლებაზე. აი რა პრობლემაზე მიანიშნებს ეს? Mașinile de sa simpatis eurebi bolo vizit zebi copebodne în vivameci, o ozdati kilos parglepsi kleba. Magrabas pere gavida lamis ocidre, tot hmetian ocidre ar maxos ustat, da rogurt nahvelebi. Masmere ce n-ar popor, magrab rogurt nahvelebi, hovodriurat vizitorebi. Amasai sa joroben, kleba ar hovodriurat zalent oașace. Mi-am tom vara udoptrom, ikneba ozdati ca să bit meti kleba. Magrabes vara udia. Și mi-am holot, imita rom, mi-ar mox, sașuale, bada upleba, srop, kada amaze metici, pridava sahalo, magra pact, iar rom, es kleba, tavisaba, schadi, iar internet, va sačino, rogurčan, svizitore, bzeda, nobit. Rom, ami sugule, bel copadera, ca sa gverze, kada ta nanu, kada plaze, misi, kada se vara, struliec, ar mod ganeli. Es ar zalian realuri, seti vizualuri, mačone beli, pacienti s gomare obisa, amet abze, radski devu pro amzi, mieps, ყველა იმ დიაგნოზებს, რომელზეც არის საუბარი ამ ლისტში და თავისთავად ხარია ეს ის დეგენერაციული დისმეტაბოლური ცვლილებები არის ძალიან ცუდი ბაზისური მონაცემი, რომელზეც აგებული ყველა სხვა დაავადება კიდევ უფრო მწვავედ ჟღავდება კლინიკურად. Mai vaxen e chiar și suplimentul gândescăde pe biaruții moșimne tuare este gândescăde pe bitres. Sălca e tema rom am temaze echipe biunde sau brobnând cu atare politicoase bitetan. Am tonit cu o reacție găptome. Am gândescăde pe bitres. Sunt bitcarit cțint tuare așamas nu știu obam etapă de gândescăde. Robert, bici trăm. Dar bine, deși empatie sunt gândescăde pe bitres. Хвайс боло ехла ахлаха мовисмне телевизит падесемули ахалгазда вткват каци саем кобахидзис ганцхадеба ром миси ндобис харисхи эмпатиис дасквебз имарт арес нулис толфаси ехла эс итит ра рада варква ама сахели арчан ра коментари гавакето марталь кицхат арвиси вис мимартас миси ндобис харисхи ар арес нулис толфаси садари эс халхи Anu, rato mar zrunaven imazian is vtkvat ušolot Kobakhidze da misi partia an parlamenti an bolozabols isav sabolo jamshi qvela gzamitis maits iustitsis samnistrosan kho an iustitsis ministri rato mar zrunaven an rato ver zrunaven imaze rom mat matin dobit aghchurvili ragza saekhimo komisia shevides an tvitonme parlamentarebshi ramdeni ekhimia profesiit batno chemo me mgoni ramdenime atheuli tu arseban 1-10 maits aris რომელმა გამოთქვა სურვილი, რომ იმის გამო, რომ ჩვენს დასკვნებში ეჭვებარებათ, თვითონვე გადაემოწმებინათ ეს ყველაფერი და ერთხელ მაინც შესულიყვნენ და ენახათ პაციენტი ამჟამად რა მდგომარეობაშია, რატომ არ აქვს თავის სურვილი. დავით სერგენკო თქვა დღეს ამ თემაზე, რომ ეს რა ნიშნავს ეს ყველაფერი? ფერი ექნებოდა ამ ყველაფერს, თქვა მას რომ ენახა დღეს სააკაშვილი და ეს არ იქნებოდა ექიმის ვიზიტი, მაინც პოლიტიკოსის ვიზიტი იქნებოდა. თუმცა მაინც სერგენკო ყველაზე ნაკლებ სარკასტულია ესეც უნდა ვთქვა კომენტარებში. Ar da sinis home. Როგორც ექიმ შინაკანად არაც უხებდეს შეთქმული მიარებდა მხოლოდ იმის გამო რომ ის ამჟამად პოლიტიკოსია და ექიმის სტატუსი ვინ წაართვა მას იმის გამო რომ პოლიტიკოსია მას შეუძლია ეს ყველაფერი და ვთქვათ გადადოს გვერდზე ასე ვთქვათ არ გაუწიოს ანგარიში მისი კოლეგების ამჟამინდელი კოლეგების ამ პარლამენტარების რაღაცნაირად ესეთ სარკასტულ თუ ცინისტურ ცინიკურ მოსაზრებებს და ადგეს და გადადგას ეს ძალიან მისთვის შეიძლება ძალიან მცირე მაგრამ ძალიან აუცილებელი ნაბიჯი Trăm la bismisca nelodebian, misi colega echimebis, sacma u didi armia. Mane sunt da gac, e tos mnopi crobaru, siahla, Da, hot, mokle, drogorik, neba. Zanet, kismet.
Ibatano, taubrundet cu text, da, expertiza și chat al minișnebeps, kide vrthaut quat, taziene pe biraze țari sau barec sal, iar tot herher blistramoaze, chirurgiul i ceară visaci robeze, sal sa ha ce guzile cu atrom escola periaris pat imrobi șede, girat ganet cu ce dare bățico, rogurii o jartol bisco mare oba pacientis, pirul octombersta, rogurii aris dres, anu eset cesaris sal sa ha rom, sa sa marco da, vistu si knebam nișnul drobis pat imrobi. Robistros mirebuli tramvepia. Răsăgorile am să adăsorim simpatia, de aici nu sunt specialiste, romle bice, traumatologe, profesii, romle mat, și apase să abjame de alimisi scheletis pomareopa, sahsre bice, ule bice, da, se șemdecta, ceait fala, romis otri operație, minimum otri operație, mist ors abjame știrteba, fundații miscamor, romis cara, da, dvs. Perse. Ipatana. Tau de proces set scuit harit, ra masalebze condej gups doma, extuiani procesii, ho, ramde ce operheblad midio de aici procesii, bolos, da, ho, te articuira, cadaua de daram din germe, am dat scunis casa geroiba, ți-ai set ratom mohta, este talebit, a gursanit tușezi. Bolu articuri sgană loba și dascumis ca să geau robis gadea vadeba, mohta imis gama rom, ce nu de budit, ramodeni mi dascuna sa zgovarti, în gaza cu trebuit americani, romul sa zgunda, de racazat medicin atleșeit, ana toxicol gur diagnoși, tum sa eșe perhda, mogă să ne bada imis gama, ce nu gada va vadeți, dascu sa bolu variantis ca să geau roba, ez dascuna movida, magram dascuna arinsed și narcis, romeți în toare sineps, au silba damat ebitit, toxicologul cu noi bici adare, maschi de vertical din Europa, romesar smartla sau strebeli ambas și un svet ahmebit, de asta da, mis gamu, e sari erti, erti, sari argumenti, romis gamu, svit hot, categorul, mis rol, gada, ona sunt scoveci. Uscoveci, are o la clinica și tavi stau, schadi, are met imbramu din clinica din Ertirci, s-a dat ce s-a zlebelia, struli gamu cleva, da, adecvator cu un alubi și adare. Ipata, nu, anu, justiții s-a ministros, se tau azebarom, ce moi oano sunt scoveci, chimebida, mi-u semt ma sami suplebas, am etapze ramdena ce s-a bamisat gamoi ureba, vitarebi s-am temazit cu itharit cu eniaz. Mă David am copii calbat în mare discuții în scămul dat cum sora de vreodată și a pasă miuți în misiunea de inițiativă de David cum mas sula din infantilurs mete scuat îmi bise pasă ba așa misiunea zare sula din infantiluri are gaut no biere beli struliat are adecvaturi și mutava zeba rat să răgaz net comentar să verim să curb să verem la irat scuat naivs. Mesmis, ce vorbim acum, propagandist Zavnileps, Rathema Samuțoven, Sinirocea Saubroben, Mihail Sakașul, Ciamtolbis, Comarioba, Zajam, Conferenția de Justiție, Ministre, Siko, Kitwa, Electrocigaretis, Moțeva, Standaka, Ușirabit, Telecompania, Postiv, Mdasuez, Kitwa, Raze, Șeidzle, Boda, Copilul, Sminiș, Nebat, Kuentuis, Rogor, Cechimist, Rogor, Gamu, Ureba, Amtemaze, Accentis, Sair, Tot Saitken, Șeidzle, Boda, Suli, Koes, Hazit, Dauda, Stura, Ministr, Marodia, Kis, Eceva, Electrocigaret. Nu era rău, ceva. Electrocigarete era rău, rău, și nu ar fi cele bar să-i bombdez. Da, în tot cazul, am tot cred că era mi martulă pe cele bar, dar se propaganda, ragați sau bari, am intoxicații, asta tot cosul cau și rebdnen, da, se șem, de cam tot cred că tot când nu prosa interesul, când nebuda, ahsna. Diac magram, ce da nebismir tema și izleba ca tema muargo politicur, cu atât fragați nairat insuniațieps, ac me ver preda vera nair cavșir, intoxicații, ca ce s-a zlovari, romele varia, s-a dat cigaretis moțeva șoris, mitume de electrocigare șoris, romeți recursuzi ca să bine naclep toxine și isav, na vidret, poate ama și isav șolubrui normaluri cigareti. Armes mi subrau, dar rap forma de rea tema, s-a tu s-a echizat în deba, rasem s-a corba martali kitkhat me chemi intelekti tamas wer chemi utsuli ar mesmis ubralot vis kvad ragatsas agulis khmobs amis irgui ukan kho man tviton me unda ganmartos ratom chemoitana is tema sartot ganshi saknat am znakhavt albat upro detalurat kalbaton lali saintereso ra molodini gakvt tkveni ekspertizis sapirtsone sheidzleba vnakhot alternativli ekspertizan ra sheidzleba iqos alternativa impatiyes dadebuli dasqnis ekh sasamartloshi unda tsavides es sakme dar amdat mishtovani am shemtkhoshi dro tavad patsientistvisats
Dro aris gadam scoit, i amitom, ehla alternatul comisii șecnaze pigrs. Am eu picrob, are aneria zriară, cum simt, orice neba, sula du sarge buloream, droiz ca apani sunt, cu atrea, ca snairați istrie, stelo, ba, magram struliat, usapudzlo, da, cu atrea, este da, muclebuli, holul bar, cu atrea, ce roibas, verget, cu titi trai, ai paruit, stai bine, amaze pigrs, picri adă direct, nu-i dați ca buli, ok, mare, vergana corsele, sunt mugă să ne bat, ho, ehla, hela, clam, temișe, mugă de bade, sau hela, hela, im candidate, mi zebna, tpilisi, tu s-a cartul o să ameți nu s-a zugat de bășe. Mi-ți it aveps, de am să ambă mui surueps, ta visi coreacțiunea cum lini ceados, am ta visi azri de a pixiros, am alternatul cum si sparglepși, imaginea roare surulea doazro. Nu ram ce că tu gadeți coeten, gadeți coeten, da, poți că e cineva ca ne horsie lung, mers pe care mă tot magram, ehla am izdro, ucvero, arari, ambă s-a zugat de bățe alien care gat hedeps. Roța chidep și aiz lebo, da, mi-s gagateva mașin, ratom hați vermu aher, că zare, hot zala, dașele bars autorități, e cu timp să atustrăm din mea boiți lui Ada, dacă s-a zis oni ani, e cum e biscurat, că bă, mie prota, mi-s în dai, ta, mi-e bine, bagram, am jama de ehla, tu amas ehla, da, iți cremen, rabiți amas, ramu, cu bade rodis, da, am toate bară, mi-a risis. Verget, cu Andrei Azri, ia cu sa ertot. Tu ce-l zic, cu atmat, arăm, n-am spus, că am așa că l-a rușit, schimbat-o, nu.